შემოგვიერთდა ნაძალადებში მდებარე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ირაკლი კენკებაშვილი. დილომშვიდობისა მამა ირაკლი. დილომშვიდობისა. გილოცავთ სამასი არაგველის ხსენების დღეს და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ერთ გილოცავთ, მოგესალმებით, მადლობას მოგახსენთ მოწვევისთვის და გილოცავთ რა თქმა უნდა მე დღევანდელ დღეს და გისურვებთ კრწანის ბრძოლაში თავდადებულთა ლოცვით და მეოხებით უფალმა დაგლოცოს, გავგაძლიეროს ღმერთის სამშობლოს და ერთმანეთის სიყვარულში. გაიხარეთ, დიდი მადლობა. სწორედ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ, რომ გავიხსენოთ და შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს. მე-18 საუკუნის მიწურულზე უნდა ვისაუბროთ ერთ-ერთ დიდ ბრძოლაზე საქართველოს ისტორიაში, რომელსაც კრწანისის ბრძოლა ეწოდება. როგორ წარიმართა ეს ბრძოლა საქართველოსთვის? ბუნებრივია ვიცით ისტორია, მთელმა საზოგადოებამ იცის ეს ისტორია, კიდევ ერთხელ შეხსენებისთვის და შემდეგ რა თქმა უნდა სამასი არაგველის თავდადებაზეც ვისაუბრეთ კონკრეტულად. პირველ რიგში თქვენის ნებათ ვისაუბროთ მიზეზზე, ამ ბრძოლის გამოწვევის მიზეზზე და სანამ მიზეზს ვიტყოდით, მაინც უნდა აღვნიშნოთ, რომ აი საოცარია დიდება ღმერთს, რომ ჭეშმარიტება ერთია, სარწმუნოება ერთია, ჭეშმარიტი მართლმადიდებლობა, რომ პარადოქსია დღევანდელი დღე ეს სარწმუნოების წყალობით არის. და ჩვენი ამ დიდებული მამული შვილობის განცდით შინაგანი ამ სარწმუნო გაჟღენთილი სულით დამსახურება რომ ეს არის ერთგვარად ტრაგიკული ფურცელი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში მტერსაც არ უსურვებ იმ საშინელ მოვლენებს რომელიც აღესულა ამ დღეს ჩვენ ქვეყნის მაგრამ თითქოს პარადოქსია რომ ჩვენ ამ დღეს ვზეიმობთ ერთმანეთს ულოცავთ აი კალენდარში შეტანილია რასთან გვაქვს საქმე ჩვენ საქმე გვაქვს სწორედ იმასთან რომ სულის უკდავების ჭეშმარიტება გასწავლა სარწმუნოებამ და ჩვენ გვწამს რომ სარწმუნოებისთვის თავდადებული თავგანწირული ადამიანი უპირობოდ ზეცაში მკვიდრდება და არა მარტო მკვიდრდება აი ნახის ეკლესია მას წმინდანობის წოდებითაც აჯილდოებს ხოლო ერიკი მათ თავდადებულ გმირებს უწოდებს და ჩვენთვის ნამდვილად მისალოცი და საამაყვა და თავარია მისაბაძი უნდა გახდეს აი როგორც არის ესეთი ფრაზა აქსიომასავითა ისტორიის მსვლელობაში ზოგადად გასაუბრებაში რომ არის იშვიათი მოვლენები როცა ჩვენ შეგვიძლია ვთქვა სწორედ ამ შემთხვევაში რომ ეს არის დამარცხება მაგრამ ამას დროს გამარჯვება გამარჯვების ტოლფასი დამარცხება შეიძლება ესე ვთქვა როცა მართალი ამ ბრძოლაში საქართველოს დამარცხდა ქართლ-კახეთის სამეფო მაგრამ გაიმარჯვა გადარჩა რა ჩვენი სარწმენა ქართველობა და მტერმა ვერ მოახერხა ამ სულის გატეხვა და დამონება დამორჩილება ჩვენი ხშირად ჩნდება ეს კითხვა ხომ საზოგადოებაში რატომ აღნიშნავთ ასეთ დღეებს ჩვენთვის ჭირის დღეებს ხო ერთი შეხედვით რომელიც ისტორიამ შემოგვინახა როგორც ცუდ დღე ძიმე დღე ჩვენს ისტორიაში თუმცა კარგია რომ აღნიშნავთ ამ ყველაფერს რომ იცოდეს საზოგადოებამ რის გამო აღინიშნება კონკრეტულად ეს დღე ეხლა საოცრება უბრალოდ რომ ვისაუბროთ გარდაცვით ყველა გარდავიცვლებით სიკვდილი ყველას გვეწევა მაგრამ ეს დიდი ღვთისმსხალობაა რომ ადამიანს საშვებეძება როგორ მოგდეს და აროს ესეთი უდგებოდა არჩევანი ჩვენ ეს ყოველთვის ერთ არჩევანს აკეთებდა ყოველთვის მოგდეს გმირულად თავდადებით სარწმუნოების დასაცავად სამშობლოს დასაცავად და თავისი ოჯახის უკეთესი მომავლისათვის ეს ყოველთვის ესე იყო და ეს მოვლენები რატომ იწერებოდა მათი ისტორიულ კალენდარში მისაბაძი უნდა გახდეს მომავალთაობისთვის და გახდა კიდევა ჩვენ ამ მაგალითად მოგვიყვანა აქამდე რომ გმირობის მაგალითზე სწორედ ასე უნდა იზრდებოდეს დღეს მომავალთაობა და როგორც ილია ჭავჭავაძე ბრძანებს და საოცარ სიტყვებია რომ აწყო არის შობილი წარსულისაგან და არის მშობელი მომავალისაგან გახდება მშობელი მომავალისაგან აწყო მაგრამ ეს აწყო უნდა იყოს ისეთი წარსულისგან შობილი ასეთი წარსულისგან და არა ვთქვათ 20 წლის წარსულს როცა გვეუბნებოდი თითქოს ისტორია ჩვენი მაინდამაინც იმ წელს დაიწყო არამც და ეს არის წმინდანი როგორ ბრძანებს რომ წმინდანების ყველაზე სწორი მიბაძვის ფორმა ეს არის მათი საქმის გაგაკეთებული მიბაძვაში ჩვენ ცხოვრებაში აღსრულებაში ეს არის მარტო არა ლოცვა თაყვანისგი ბატონო პატივის მიგება მაგრამ ყველაზე კარგია თუ შემას მიბაძავ გაკეთებულ საქმეში და ჩვენი ასე ცხოვრობდა და მადლობა ღმერთს ასეთი წმინდანების და გვერდ მიმბაძველობა მოგვიყვანა და გადაგვარჩინა ჩვენ როგორც ერი და როგორც ქვეყანა ზოგადად აქამდე მოვედით ერთი სარწმუნოებით და ერთი სულისკვეთებით. მიზეზებს რაც შეეხება დიახ არ გადავიდეთ თემაზე ამ დროსაც მე-18 საუკუნის ბოლოა იცით საქართველოში მეფოს ლევამოსილი ერეკლე უკვე თემურაზი მის მამა გარდაცვლილია მართლაც საარაკო მეფე გმირი მეფე ლეგენდარული მეფე არა მარტო ჩვენი ქვეყნისთვის არამედ მთელი ახლო აღმოსავლეთის მთელი მაშინდელი ქვეყნებისთვის რომელიც კარგად იცოდნენ ერეკლეს შესახებ იცოდნენ ერეკლის შესახებ იცოდნენ მისი გმირობების შესახებ ძალიან დიდ პატვს იცემდნენ იწერებოდა უცხოურ პრესაში ერეკლეს შესახებ და მას აღმოსავლეთის ლომს უწოდებდნენ და ბევრი სწორედ მისგან იღებდა მაგალითს არ მარტო ჩვენი ქვეყანა კი სხვა ქვეყნების პირველი პირები იქნება თუ ერი და ამ დროს როცა ერეკლე იყო აღნიშნოთ არა მარტო როგორც დიდი მებრძოლი დიდი მხედართმთავარი და
სარდალი ასევე უდიდესი დიპლომატი და პოლიტიკოსი. მან იმდენი შეძლო, რომ ნადირ-შაჰის იმპერიის ნანგრევებზე შექმნილი ახალი სპარსეთის იმპერია, რომელსაც ქერიმ ხანი მართავდა 30 წელიწადი დაახლოებით ერეკლემ შეძლო თავის პოლიტიკის წყალობით მასთან შეენარჩუნა დიპლომატიური ურთიერთობა და შემდგომობაში იყო ძალიან მცირე რაოდენობის ხარს აძლევდა სწორედ ამ მეგობრობის და უსაფრთხოების და მშვიდობის გარანტად და ამ პერიოდში იგი აშენებდა ქვეყანას და სწორედ ერეკლემ ამ პერიოდში თბილისი და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგადად გაყოფილიყო იცით ახლა სამთავროებად იმერეთის ალკემიფე ყავდა აქცია ერთ-ერთ თანამედროვე სწორედ ევროპულ სახელმწიფოდ თავის კარგი გაგებით თავის კარგებით, თავის ეკონომიკური მდგომარეობით, სოციალური კლასთა ურთიერთობით, ასე შემდეგ, სავაჭრო ურთიერთობით, ასე შემდეგ და რა თქმა უნდა, სარწმუნოებით და ზნეობრივი ცხოვრებით. და ეს აღშენებლობის პერიოდი რო გაგრძელდა, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი მტრების და ჩვენი არ ყოფნის სურვილებს ძალიან დიდ დაღად ესმებოდათ გულზე და ელოდებდნენ მომენტს, როცა კი საშუალება მიეცემოდათ, რომ ისევ საქართველოს ჩაიგდოთ ხელში და გაილაშქრა და ეს მომენტის დადგა ქერიმ ხანი როცა გარდაიცვალა, მოხდა ტახტის ბრძოლა და იქ გაძლიერდა თურქმანი ყაჯარის წარმომადგენელი აღა მაჰმად ხანი, რომელმაც პირდაპირ ერეკლე ამოიღო მიზანში, გარკვეული ისტორიისტით გადმოცემა არსებობს ერეკლეს, როცა ყმაწვილი იყო და აღა მაჰმად ხანი ერთ-ერთი ყაჯართან ხანიშვილი იყო, ერეკლემ დაინდო ის, როცა დაიპყრეს სამეფომ, დაიმორჩილა და არ მოაკვდინა და იქიდან აი შური ქონდა და ბოღმა რომ თქო შური ეძა პიროვნულად ერეკლეზე და შანსი ეძებდა რომ უნდა საქართველოში გამოესახა და მიზეს. და როცა ერეკლემ დადო ხსენებულ ტრაქტატი რუსეთის იმპერიასთან, რომელიც ერეკლე კარგად აფასებდა ბუნებრივი ამ პოლიტიკურ მომავალ პერიოდიდან შორჭრეტელი პოლიტიკოსი იყო, რომ ამავე დროს გაძლიერდა ოსმალეთის იმპერია და ორივეს ერთსურვილი ჰქონდა, რომ საქართველოს დაპყრობა და თბილისის ხეშაგდა, რომელიც იყო ამ დროს სტრატეგიული გზაგასაყარზე მდებარე ერთ-ერთი დიდი სავაჭრო პუნქტი. და სწორედ ამ დროს რუსეთთან დადო ეს შენებული ხეშეკლობა, ერეკლემ პირველ რიგში მიზეზი ამის იყო და მიზანი პირველ რიგში რუსეთის დახმარება სამხედრო ძალად ქართახეთსა, სამეფო თუნდაც თავისი კარგი განვითარებულობისა და მოწესრიგებული სამხედრო სფეროს ვერ შეძლებდა ფიზიკურად შეუძლებელი იყო, რომ ამ ხელა იმპერიებისთვის წინააღმდეგობაც კი გაიწია, რა თუ თავი დაეცვა და გაემარჯვებინა. თავიდან დაიწყეს ერეკლესთან თქვა ნიადაგის მოსინჯვა, როგორც ოსმალეთის იმპერია, რომელსაც უკვე დასავლეთ საქართველოში უკვე ბრძოლები ქონა გაჩაღებული მის დასამორჩად და შესაერთებლად თავის იმპერიისთვის, ასევე აღა მაჰმად ხანმა რა თქმა უნდა ეს პირობითი იყო. ერეკლეს პირი უკითხეს, სპირდებოდნენ მას მეგობრობას, თანადგომას, უსაფრთხოებას, მშვიდობას, მეურდება დღესაც ყველაფერი. იჩემებდნენ ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორობას, რომ არაფერს არ დააკლო. ოღონდაც ერეკლეს შეეცვალა კურსი და ხელი აიღო რუსეთთან, ერთმორწმუნე რუსეთთან მეგობრობაზე. რა თქმა უნდა, ერეკლემ კარგად იცოდა ამათი მეგობრობის ფასი და ყადრის და არ პასუხობდა მათ ასეთ შეთავაზებებს და პირიქით წელიწადს აგზავნიდა რუსეთთან და ითხოვდა სასწრაფოდ სამხედრო ძალის გამოგზავნას, რომელიც ეკუთვნოდა და ვალდებული იყო რუსეთის მხარეს, რომ ეს უზრუნველყო, რადგან ეს ტრაქტატის ერთ-ერთი მთავარი და ძირითადი პუნქტი იყო. მოხდა ისაც მოხდა, უსწრაფესად დაიძრა აღა მაჰმად ხანი, არ დაელოდა, როგორც ჩანს ის ფიქრობდა, რომ შეიძლებოდა რუსეთს გამოიგზავნა ჯარი ნეტაკი გამართლებული იყო, მაგრამ არ მოხდა და რომ დაესწრო სამხედრო დიდი ძალის შემოსვლას გამოილაშქრა საქართველოს ფაქტობრივად ორ დღეში მოადგა საქართველოს საზღვრებს. არ დაჭირვებია ბრძოლა და წინააღმდეგობა საზღვრებზე, რადგან მაშინვე მიეხრენ მას მოასწრეს ერთმანეთს ასწევდნენ ერეკლეს ღალატს, როგორც განჯის ხანები, ასევე ერევნის მელიქები, ერევნის ხანი თავისი ჯარით არა მარტო ზიანდება გაუწიეს, აღამხნდა პირიქით შეუერთდნენ და გამოილაშქრეს საქართველოს არა და ცოტა არ იყოს გასაკვირი, როცა რამოდენიმე დღის წინ და თვის წინ თუნდაც ისტორიაში ისინი ერეკლეს მზეს ფიცულდნენ, როგორც მათი გადამრჩენელი, როგორც სახელმწიფოებრივისა, ისევე ფიზიკური გადარჩენის, მაგრამ დადგა მომენტი უღალატის ეს დიდი ჯარი 35,000-იანი არმიით მოადგა აღა მაჰმად ხანი საქართველოს საზღვრებს. არ არის სამწუხაროდ, არ არის ღალატი უცხო და მოადგა არა მარტო საზღვრებს, როგორც მოგახსენეთ, გადმოლახა ბრძოლის წინააღმდეგობის გარეშე და პირდაპირ თბილისს მოადგა, სწორედ აი იალღუჯას მიდამოებიდან როცა კუმისის ტბა არის იცით თქვენ ეს სეიდაბადის მიდამოები და იქ დაბანაკდა და იქიდან 8 სექტემბერს მობრძანდა და დაბანდა 9 სექტემბერს დილიდან გამოილაშქრა საქართველოს თბილისის დასაპყრობად. ერეკლე მომზადებელი შეხვდა, არ შეიძლება ითქვას, მაგრამ მაინც მოლოდინე რუსეთის დახმარებისა ფიქრად ვერ მოახერხა იმდენად არ იყო სამხედრო აქ ჩვენთან რაოდენობა, რადგან შემდეგ ისტორიაში იტყვია, ახლავე სიტყვა მოიტანა ვიტყვით, რომ ასევე მაშინაც ძალიან ხშირი იყო ისტორიის
კლასიფიკატორები დღეს ახალი არაფერი ხდება ამ ხრი. დღევანდელ კარგად გახსენებული ძველია ხო ეს ყველაფერი ახალი ახალს ვერ იგონებს ჩვენი მტერი რომ დაიწყო ისტორიის გაყალბება შემდეგ დაიწერება ერთ-ერთი სომეხი ისტორიკოსი ცნობილი სამწუხაროდ საქვეყნოდ არტემ არარატელი ასევე რუსი გენერალი გუდოვიჩი ერთ-ერთ კიდე რუსი ისტორიკი წერს რომ თითქოს ერეკლეს უღალატეს თავის შვილებმა და ჯარი არ მოახმარს ესა რა თქმა უნდა მცდარი პირიქით იმდენად ყველა მხრიდან ერეკლე ელოდებოდა თავის სამეფოზე თავდასხმას რომ გადაანაწილა სამხედრო რესურსს მაგალითად იულონ ბატოლიშვილი დასავლეთის კარიბჭესთან იდგა შემოსავსე საზღვარზე ქართლახეთისა რომ იქიდან მოსალოდნელი იყო ოსმალების შემოსევი ელოდებოდნენ ასევე ერეკლეს დასუსტებად თახტის მემკვიდრე გიორგი მე-12 მომავალი ასევე თავის ძირითადი ჯარით იდგა სიღნაღში რადგან როგორც იქ ხშირად იყო და ამ დროს მიწე დიდი ძალით მოსალოდნელი იყო დაღესტნელებიდან ლეკების შემოსევა და ოხრება იქიდან შემოჭრა ქართლახეთის სამეფოში და ესე რა ძალი დარჩა თბილისის რამოდენიმე კარიბჭე ქონა გაამაგრა ერეკლებს და ფაქტურად 5,000-იანი არმიას ვის მოუყარა თავისიც 2,000 მისი შვილიშვილი სოლომონ მეორის დიდი წმინდანის და ასე დიდებული მეფის იმერეთის მეფის დახმარებით შემოვიდა თბილისში და გვერდზე დაუდგა თავის სახელოვან პაპას. ძალები იყო აბსოლუტურად თანასწორო 35,000 იქით და 5,000 აქეთ. და როცა წამოვიდა აღმახარი ამ მიდამოებიდან კუმის თბის მიდამოებიდან ის ფიქრობდა რომ ესე ადვილად შემოვიდა მთელი თავის ძალები თბილისში და დიდი ბრძოლები გაუმართეს პირველივე დღეს ქართველებმა მომზადებულნი დახვდნენ ხა ერეკლე უდიდესი სარდალი და სტრატეგოსი იყო გადაანაწილეს წირის საშუალება და რამოდენიმე მხრინაში თბილისში შემოსვა შეიძლება და ყველა ფაქტობრივად კარიბჭე გაამაგრა ერეკლემ და ყველა კარიბჭის დაცვა დაავალეს ეს საოცარ მის საკუთარ შვილებს და შვილიშვილებს. ანუ მაგ ღალატი მეფის ერეკლეს იმხელა ავტორიტეტი ქონდა წარმოუდგენელია რეალურად რომელიმე შვილს გაებედა ან შვილიშვილს ასეთი მეფის პაპის ღალატი. მას ისტორია არ აპატიებდა. დიდი ბრძოლები გაუმართეს ამ პირველივე დღეს აღამ აჰმად-ხანს და სამარცხინო დამარცხდა. ძალიან დიდი ძალა შეალია სპარსელების არმიას ამ პირველივე დღის ბრძოლას აღამ აჰმად-ხანმა დავით ბატონიშვილი მეორე მეთაურობდა ამ ბრძოლას რომელიც გაიმართა და დამარცხებულ უკან გაბრუნდა აღამ აჰმად-ხანი. შემდეგ როცა მას ურჩიეს სომეხმა მელიქებმა რომ თბილისიდან შეხვდა სხვა გზით ჩასვა დიდი ძალების ერეკლეს ილოდა რომ მას არ მისცემოდა თავის თავარი ძალის გაშლის საშუალება და ბრძოლაში ჩაბმის თუ ეს აუჭველი გამარჯვებას მოუტანდა. სომეხების ხმების ღალატი და დახმარებით მათ ურჩიეს რომ თელეთის მხრიდან ასულიყო ტაბა ხმელას შინდისის მიდამოში იქიდან დაშვებულიყო კწანისის ველზე ასეც მოიქცა მეორე უკვე 10-ში აღამ აჰმად-ხანი დაეშვა თავისი თავარი ძალებით კწანისის ველისკენ დიახ ზეიმოდი იმიტომ რომ და დიდი ძალით მოდიოდა არც დაუშვებდა იქიდან ხელი მოიტო ვიწრობია ის თვითონ იცით თქვენ ეს ტერიტორია და არ მიეცა საშუალება არმიის გაშ იქ უკვე დავით ბატონიშვილი ყავდა კიდე ერეკლემფეს გამაგრებული თაბორის მთაზე დღევანდელ მონასტერი მდებარეობს იქ ზარბაზნები და ცეცხლი და ტყვიები დააყარეს აღამ აჰმად-ხანს ძალიან დიდი ძალა იქაც დაკარგა და იძულებული გახდა იქიდანაც მიბრუნებულიყო. შემდეგ კიდევ იცი თქვენ დაიმედეს ერეკლეს ცოტა არმია ყავდა მოbrunდა 10-შივე ხდება ეს ყველაფერი და ამ მოbrunებას ერეკლე აღარ ელოდებოდა. იმიტომ რომ ძალები ხა წავით მტერი შეავიწრეს შეაჩერეს უკან გააბრუნეს უკვე გადმოსულიყო საჭირო ამ ძალების. როცა მოbrunდა მტერი ამის ზათ არ იყო და იძულებული გახდა ერეკლე როცა ხელა გადაჯგუფება ვეღარ ხდებოდა ამ ჯარისა და მოწოდება ბრძოლისკენ თვითონ 75 წლის ბერი კაცმა აიტაცა ეს ცნობილია ყველასთვის ბაირაღი ერთ ხელში მეორეში ხმალი შიშულა და თვითონ შევარდა და ბრძოლის შუა გუშში და ამ მაგალითად ისეთი გადავდების ეფექტი იქონია მთელი ჯარი ვინც იყო ერთი რამოდენიმე ასეული ერეკლეს გაშმა ლომებად გადააქცია და ამ მცირე ძალით მართლაც შეძლეს რომ აღამ აჰმად-ხანი უკვე მეორედ უკან გააბრუნეს აი კწანისის მიდამოებიდან და 10 სექტემბრსაც ქართული ჯარი გამარჯვებული დაბრუნდა თბილისში. მაგრამ გახსენდეს 11 სექტემბრი ალბათ სახსენებელი ეკლესიის კალენდრი დღეს 30 სექტემბრის 13 გამიცით თომილობას იძულებული გახდა აღამ აჰმად-ხანი ისევ ცნობილი ქარავნის გზით შემოსულიყო აი დღეს რომ არის მარნეული და რუსეთის ბუკაშად რუსთავის გზაგასაყარი ერთი მხრიდან მას ჰქონდა თელეთის ქედი სადაც ქართველები იყვნენ ჩასაფრებულები და მეორე მხრიდან ადიდებული მტკვარი და აი ფაქტობრივად ბაბანგზე წავიდა ირანის შაჰი 6,000 თურქმენი ამ ხელა ქონდა ფუფუნდება ახლა 6,000 კაცი ამისთვის გამოყო ჩააყენა სპარსეთის არმიის ზურგში და უბრძანა რომ უკან დახეული სპარსეთის ჯარისკაცი პირდაპირ დაეცხრილა და მოეკტინებინათ ამანაც გაამართლა თორე შეშინებულები გარბოდნენ სპარსელები და ყველას გაგონილ ერეკლეს გმირობის და დაუმარცხებლობის შესახებ და ფაქტიურად პირველ წამდგაზე უყრიდნენ ფარხმაზე გარბოდნენ და როცა მოადგა უკვე თავგანწირული ჯარი და უკან დასახელს გზა აღარ დაუტოვა აღმახსოვდა ახლა დიდი წამდგობა შეხვდა და საოცარი რამ გააკეთა ის არც ის იყო ახლა ნაკლები სარდალი უნდა ვთქვა სახელმოხვეჭილი იყო
და ხვდებოდა რომ წინ ვერ გადაადგილდებოდა და მდგორა წავიდა ვაბანგზე და ადიდებულ მტკვარში თავისი ცხენი გადააგდო და შეეძახა ვინ ჩემი ერთგულია მომყევით და მართლაც მიყვა ჯარი. ფაქტია, რამდენი ასეული კი წაიღო ირანელი ადიდებულ მტკვარო, მაგრამ ის მოახერხა რომ გააღწია უკვე ნავთლუხის ხარიდან მტკვრის შემდეგ მეორე ნაპირზე და იქიდანაც უკვე თბილისში შემოვიდა და უკვე ვეღარ შეძლო ვერ ეკლენ აი ამ ხელა ამდენი ხნა წინააღმდეგობის გაწევა აღსანიშნავია როცა თაბორის ქედზე სულ რამოდენიმე 100 კაცამდე მეზარბაზნე იყო დაყენებული ერეკლეს თავს დავით ბატონიშვილის მეთაურობით და 3000-4000 კაცი რაზმი გააგზავნა აღმახარა მათ გასანეიტრალება და იმ ხელა ფუფუნება ჰქონდა ამ ჯარიდან და ბუნებრივი ვერ გაუწევდა წინააღმდეგობას ვიცით ხო იქ კიდე გმირების დიდი გმირობის შესახებ ამაზეც ვისაუბროთ მე რომ რამოდენიმე უკვე სახელმოხვეჭილი გმირი ყავს დღევანდელ ბრძოლას ბევრი ღვთისმსახურში ყველა თქმა უნდა ყველა ცოცხალი ყველა საწოდინარია მაგრამ ჩვენთვის შემოინახა ისტორიამ მრავალი საარაგო გმირების სახელი ამაზეც რა თქმა უნდა შევჩერდები და ასე და ჩაიგდო თბილისში ხელში მოკლედ ბევრი აღარ გავაგრძელებ ბრძოლის პერიპეტიები და დაატრიალა საშინელება რაზეც მრავალი ისტორიკოსი წერს როგორ გაიძარცვა ჭაყოვებული დედაქალაქი პირველ რიგში მტერი მიზანმართულად დაანგრევდა როგორც ამ დროს ისე სხვა დროს წიგნსაცავებს სტამბა დაანგრია ეკლესია მონასტრები გაძარცვა ხელნაწერები გაანადგურა სინდერები დაიტაცა და შემდეგ მოიცალა მოსახლეობის ხოცვა-ჟუდეტვისათვის აღსანიშნავია მოსახლეობას თვით ქუჩებში წინამდე უწევდა სადამდეც კი შეეძლო ბოლოს სისხლის წვეთამდე და ბოლო-ბოლო 11 სექტემბერს უკვე ღამე თბილისის გადაწვით დამთავრდა დღევანდელი ბრძოლა. სამასი არაგველის ხსენების დღე არის დღეს მამა ირაკლი გადაცემა სწორედ ამით დავიწყეთ და საინტერესო არის რა თქმა უნდა თავისთავად რომ მათი ღვაწლის შესახებაც რომ ვისაუბროთ და არის ასევე ალბათ საჭირო ვთქვათ რომ ეროვნული გმირობა ერთია სარწმუნოებისთვის ქვეყნისთვის თავდადება და მსხვერპლად შეწირვა მეორე და საინტერესო არის ასევე გავამახვილოთ ყურადღება იმაზე თუ რა როლი აქვს ზოგადად ქრისტიანულ სარწმუნოებას ეროვნულ ბრძოლაში. დიახ, გადამწყვეტი როლი, ჩვენ ვიცით რისთვის ვიბრძვით, რისთვის ვკვდებით. ეს იცოდა წინაპარმა, რადგან როგორც ამბობთ ესია ხოლმე სამი ღირებულება პატრიარქმა ტყილად როდი გვასწავლა, ჩემმა უწმიდეს პატრიარქმა მოუწოდეს ღმერთი სამშობლო ადამიანი. ეს არის ზოგად საკაცობრიო უდიდესი ღირებულება. და ქართველისთვის როგორ არის რომ აი ამ სამი ღირებულების ერთ-ერთი მაინც თუ თავს გააწევს ადამიანს ეს უპირობო წმინდანობა და ცხონება. ეს არის საოცრება და ამის გაგრძელებაა რომ ღმერთი როგორც სამშობლო ერთია, სამშობლოს უფალი ერთია ქვეყანაზე და ეს ესია. და ეს წინაპარს კარგად მოეხსენებოდა თუ თავს გაწევდა ან ღმერთის სარწმუნოების ან სამშობლოს ან ადამიანისთვის ეს ქრისტიანული მორალი სწორედ ეს არის, მას უპირობო ცხონება ხდება ჯილდოთ ღვთისაგან და ამისთვის ამ შთაგონებით რა თქმა უნდა და ამ იმედით და ჭეშმარიტ რწმენით ამდენი თავდადე უნდა ყავს საქართველოს ამდენი მოწამე ისეთი როგორც წინამამები ამბობენ საქართველოს ცეციური იერუსალიმი ქართველი მოწამეებით არის სავსებად ჩვენ ერთ ძალიან ბევრი მოწამე ყავს 300 არაგველი უნდა ვთქვათ ღამ ბრძოლაში ძალიან ბევრი დეტალი იყო და ერთ-ერთი ისტორიკოსი აღნიშნავს რომ ერეკლეს შესახებ ყველას უყვარდა ახლა მთელ ერს განსაკუთრებით ერეკლე ფაი თამარ მეფის მერე არცერთ მეფეს ამ ხელა სიყვარული არ ქონია პატივა და წილად როგორც ერეკლეს ქონდა და მაგრამ ამ სიყვარულის შორისაც ერს შორის და ხალხ შორის მაინც თავის დიდად განსაკუთრებულ ადრეს იკავებდნენ განსაკუთრებულ ადგილს ფიულებით ხევსურებით თის ხალხს უყვარდა ერეკლე აღმერთებდა ფაქტიურად ვერ მოძებნიდიო თაში ადამიანს ვაშკაც რომ მზად არ ყოფილიყო ერეკლესთვის თავი გაეწირა და ერთ ისტორიკოს წერს როცა აი ბრძოლა იწყებოდა ტრანსფერზე ყველასგან გამოსარჩევი იყო ერთი გარკვეული რაზმი ერეკლეს ლაშქარში თავიანთი შეხედულები ჯერ თავის სწორი ტანი მაღალი მხარბეჭი ძალიან წარმოსადეგი პიროვნებები ხამაღალი ლაპარაკი ტანზე ერკინი ჩაჩქანი და ყველა მიხვდოდა ეს რომ თავისუფალი მთის შვილები იყვნენ სწორედ ეს 300 არა რომელმაც როგორც კი გაიგეს რომ ერეკლეს უჭირდა სპარსი მოდიოდა მასე აი ესე სახელდახელოდ შეიკრიბნენ ასეთ გადმოცემას არის რომ ფიცი დადეს ამ დღეს ამ ტაძარს მიუთითებენ ფასანაურთან მდებარეობს ტაძარს ფიცი დადეს რომ თუ რომ დავმართეთ ერთად და ღმერთი გაგვიწყდა შერცხვენილი იყოს ვინც დაბრუნდეს სახში ცოცხალიო და ეს ფიცი მათ სწორედ აღასრულეს ნამდვილად და იცოდნენ ხო რა ზეც იცოდა ეს არის ქართული დამოკიდებულება ეს განაპირობა ეს თუ რეალობა საოცარია რომ თუ სხვა შემთხვევაში არის ხოლმე დამარცხება ან გამარჯვება ქართული სასწორდი არ დებდა ეს ქართული დებდა სასწორს ან გამარჯვება ან სიკვდილი და სიკვდილის გამარჯვების ტოლფასი იყო იმ გაგებით და 300 არაგველი მეფის ერთგული მეფის გვერდზე იბრძოდა და როცა უკვე ბრძოლის სასწორი საბოლოოდ სამწუხაროდ გადაიხარა გამარჯვებისა სპარსელებისკენ ერთგვარად ერეკლეს აღარ დარჩენოდა თუ ამ ბრძოლას მოაბრუნებდა ერთადერთი შანსი რჩებოდა რომ უნდა მოგტინებულ ყოფილიყო
სარდან მეფე სპარსეთის აღა მაჰმად-ხანი და არ დაჭირვებია ბრძანება მალეს ბოლიმდენად ესმოდა თავისი ერთგული ყმებისა მეფეს და ყმებს მეფისა რომ ერთი გახედავ ერეკლიმიც როგორ გაყავდა ბრძოლის წვედი როცა დააპირა მას შეკვდომოდა მტერს და ფაქტიურად იონე ბატონიშვილმა ესეც სიკვდილით გადაარჩინა ლაგამი ცხენის ძალით მოუტრიალეს გაიყვანეს გახედავ ერთი ამ სამასარაგვეს და გასაგებ რაც უნდა ექნა და პირდაპირ დაიძრა ეს 300 კაცი აღა მაჰმად-ხანის კარვისაკენ და შემდეგ იყვის აღა მაჰმად-ხანი დაწერს თავის მოგონებებში რომ არსადმე არსად არც ერთი მტერი არ შემოძლებია ესე მამაცურად არ შემბრძოლებიაო და მართლა 300 კაცი აი ეს მიდიოდა და მტერის გამების გორებს აყენებდა პირდაპირ აი ესე დავიდიოდა არავისაკენ და იჯდა შვიდათ აღა მაჰმად თავის ტახტზე რომ გაყურდა ბრძოლისას და ფაქტობრივად უახლოვდება ეს 300-დან გზადაგზ რა თქმა უნდა ეცემიან ზოგი შუბით ზოგი მშვილდით ზოგი ხანჯლით განგმერილი არაგველები და უკვე იმ დონეზე ჯერ არ უგზნობს საფრთხეს აღა მაჰმად და ისე ელვისწრაფით მისკენ მიემართნენ რომ ბოლოს არაგველი რომელიც ის ახლო მივიდა ბაირაღები ესე კარვისცენ აღმართავდნენ ხოლმე გამარჯვების ნიშნად მტერი ესე წესი იყო ბრძოლის დაუმტვიეს დაულეწეს და აი ერთი ხელის ტატანებაზეღა გადარჩა აღმართ აი ფაქტობრივად ცოცხლად ავირდა შეპყრობას ეს არაგველი ერთ-ერთი გლეხის ერთი ვაჟკაცი იყო რომ აი ხელი მოგიდა მაშინ გადახდა უკანო და თავისი პირადი მცველი იყვნენ და ეს ბოლო არაგველის აი იქნა მოგტინებული ესეთი გარდამოცემა არსებობს ეს ვაჟკაცურად მისია ვერ შეასრულეს ერეკლეს ვერ ამ თუ ვერ გადაუწყდეს ომის ბედი ვერ მოკლეს აღა მაჰმად-ხანი მაგრამ ის კი შეასრულეს თავის ფიცი რომ არც ერთ მათგანს მთაში არ ჩაუტანია ერეკლის დამარცხების ამბავი ყველა ბრძოლის ველზე და ეს არის გმირულად შეეწირა საქართველოს წმინდანთა დასში შეირაცხა 300 თავდადებული არაგველი და დღევანდელ რეალობასთან რომ გავავლოთ ჩვენი საუბრის ბოლოს მამა ირაკლი პარალელი რას გვასწავლის ეს თავდადება როგორ შეიძლება მოახერხოს ასე მცირე რიცხოვანმა ჯარმა ამ ხელაწინააღმდეგობა გაუწიოს ურიცხვ მტერს და რას გვასწავლის ზოგადად მსგავსი თავდადება დღეს ბუნებრივია აღარ ხდება მსგავსი საბედნიეროდ და ღმერთთან უკნას ოდესმე რომელიმე ადამიანს თუნდაც ერთ ადამიანს მსხვერპლად შეწირვა მოუწიოს ხომ ფიზიკურად თუმცა დღესაც გვჭირდება ასეთი თავდადება იმისათვის რომ ჩვენი სამშობლო ჩვენი სარწმუნოება პირველ რიგში დავიცვათ რა პარალელი შეიძლება გავავლოთ 300 არაგველის გამოცდილებიდან გამომდინარე დიახ დღესაც არ ხდება პარალელი ნამდვილად არსებობს დღესაც არ ხდება ასეთი ფორმით სარწმუნოების ხელყოფა ჩვენი და მუქარა და სიცოცხლის მოსპობის ხარჯზე, მაგრამ ერთად იგივე მოეთხოვება ჩვენერს, რომ წმენის სიმტკიცე და სიყვარული თავის სამშობლოსა, როცა ეს აქვს ერთის და მეორეც, ღმერთი იმხელა ძალას აძლევს, შემდეგ აძლევს იმ ძალას, რომ მისგან გმირიც გამოაწვდოს და მისგან წვიდანასაც კი შექმნას ადამიანი. რომ ამ დროს ძალიან ბევრი ადამიანი აღესრულა დღეს საოცარი უნდა ვთქვათ მოვასწროთ ორი სიტყვით საერო სასულიერო პირო შემობრძანა თბილისში შემოიჭნენ პირველი ღვთისმსახურებს დაუწყეს ხოცვა და ჟლეტვა რატომ რომ გაეტეხათ ერი და სწორედ ღვთისმსახურებს ერთად მოაგროვეს და დაატყვევეს მათ თვალწინ მოაკვდინეს არც უფიქრია სარწმუნოების უარყოფა თუნდაც სიკვდილის ჯიშით და მათ დიდი მაგალითი მისცა დღეს ხვალ არის ხსენება წმინდა დოსითეოს თბილელისა მიტროპოლიტი რომ საერთოდ თავის სამლო დასტანეთად ესე გმირულად მოწამებლად შეეწირა და ისინი ხელფეხ შეკრულები ნაწარმოები გადაყარეს ტყვაში ასევე ესე ცნობილი ფაქტია რომ მან ანჩისხატის ღვთისმშობლის ხატი გამოვაბრძანებენ აღა მაჰმად-ხანა დაასვენენ ალავრის ხიზე და მოსთხოვა გადარჩენის საერო პირებს რომ ესეთი ბრძანება იყო შემზარავი აღა მაჰმად-ხანის რომ აფურთხებინეთ ღვთისმშობელზე სახეში ქართველებს და ვინც გეურჩებათ დახოცეთ და ტყვაში გადაყარეთ და ამ დროსაც ერთგვარად შედრკა ჩვენი ერი შეშინდა ნაწამები ხალხი დახოცილი დახოცა მოწყობ ოჯახების ხალხი და ხმა გაისმა უკან რიგებდა გამატარეთ მე მივცემ ქართველებს მაგალითს ესეც უნდა ვახსენოთ და ვინმე გლეხი კაკაბაძე შემოგჩა გვარი სახელი შემო თავის ერთ-ერთ ვაჟთან ერთად მართლაც გაატარეს და სპასტა იმედით რომ იგი უარყოფდა და ხაც შეურაცხყოფდა მიუშვეს და ამ ამაშუმა მოიგდრიკეს მუხლი პირჯვარ გადაიწერეს ეამბორენ თავიანთ ფარველ წმინდას ყოლაწმინდა ღვთისმშობელს და შემდეგ შენერწყეს სახეში ჯალათებს ისინი აკუწეს და მათ მიბაძა თელმა ერმა ასევე გიორგი გურამიშვილი მაიორი არტილერის რომელსაც ყურო სიკვდილის პირა დადგა თავის რაბთან ერთად საოცარი რამ ჩაიდინა მის მიწა რომელსაც ღვთისმშობლის წიხვედრი მიწა ქვია რომელიც ნამდვილად გაჟღენთილია წმინდა მოწამების სისხლით ქართული მოწამების საოცარი მოიფიქრა რომ სიკვდილი აშკარა იყო მუთხრა თავის დაქვემდებარებულ ჯარისკაცებს რომ მოდი სამეთით თავიღოთ ეს მიწა ვიხნოთ როგორც ზიარება და ეს შეგვარეცხება მის მადათო და ესე მართლაც სამი თითით ეს წმინდა მიწა რომელსაც ქართული სულ უფრთხილდებოდა კი არ ყიდიდა კი არ უთმობდა კი არავის არ
ატარდა, არამედ ეწირებოდა ცეცხლი და იხმიეს და ასე ნამდვილად წმინდანება და ნაზირის მადით გარდაიცვალნენ და შეუერთდნენ წმინდათა ურიცხ ჯადას, რომელიც დღესაც ფარულად ჩვენ ქვეყანა და ჩვენს ეკლესიას. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მამა ერაკლი კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს და დაკავშირებით. ხარით ინსპირაციას. ნაძალადებში მდებარე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის მფლობელმსახური დეკანოზი ირაკლი კენგებაშვილი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.